Finansuri problemების გამო საფეხბურთო კლუბი გორის დილა ორი დღეა ვარჯიშზე უარს აცხადებს. Საჯარო პროტესტი ფეხბურთელებმა და კლუბის ხელმძღვანელობამ დღეს მედიის თანდასწრებით გამოხატეს. Პრესკონფერენციას წინ კი მოთამაშეებისა და გორის მერის შეხვედრა უძღოდა. Მოგვიანებით განიმარტა, რომ ქალაქის ხელმძღვანელობასთან შეთანხმება შედგა და გორის მუნიციპალიტეტი დილას არსებულ დავალიანებებს ეტაპობრივად დაფარავს. Არსებული ინფორმაციით ფეხბურთელებისადმი კლუბს დავალიანება სამი თვის ხელფასები და პრემიები აქვს. Მათი პირველი ნაწილი ორ შაბათს ჩაირიცხება დანარჩენ კითვის ბოლომდე. Გარდა ხელისუფლებისგან დახმარებისა, გორის დილა 200,000 ლარს სხვა დანარჩენ 15 კლუბთან ერთად საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისგანაც მიიღებს. Ქალაქის მერთან შეხვედრის შემდეგ მწვრთნელმა და ფეხბურთელებმა განაცხადეს, რომ დახმარებაზე დაპირება მიღებულია, ხვალიდან გორშიკის საწვრთნელი პროცესი ისევ განახლდება. ყველაფერმა ჩაიარა კარგად, მადლობელი ვარ პირიქით, რაც იყო, რა შეხვედრაც იყო, დადებითად განვეწყვეთ, რომ ეს ადამიანი დაინტერესდა ჩვენი პრობლემებით და მაქსიმალურად გვერდს შეამოგვიდგა. Პირობა მოგცეს რა, რომ ყველაფერს გააკეთებენ, რომ გორის დილას ეს პრობლემები აღარ შეექმნას რა და ველოდებით უახლოეს მომავალში მათი სიტყვის შესრულებას. კონკრეტული ვადები დაითქვა, ორშაბათისთვის უკვე გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ის დავალიანებაო დავფაროთო და ჩვენც ველოდებით ამ ორშაბათს. ეს ყველაფერი დაპირებები თუ შესრულდა, ჩვენ ახლა თითოეული ფეხბურთელი ახლა გავდივართ ყოველ თამაშზე, ყოველ თამაშის მოსაგებად და კონკრეტული ესეთი მიზანი გვაქვს, რაღაც ალბათ მაინც უეფაზე მოხვედრა და ვეცდებითო წლის ბოლოს უეფას ზონაში მოხვდეთ.